Მე ვარ სანდრო ასათიანი, ჯეოლაბის დირექტორი, პროგრამისტი, დეველოპერი, საბავშვო მწერალი და ილუსტრატორი. ერთხელ შემხვდა ერთი ხოჭო, რომელიც მომეჩვენა ძალიან აღელვებული, დავისვი ხელზე და მომიყვა თავისი ისტორია, რომ გადაწყვიტა მარტო ცხოვრება, დახაზა სახლის პროექტი, ააშენა სახლი და ყველაფერი მზად რო ქონდა, მიხვდა მთავარი აკლია არა აქვს სახურავი. ზუსტად მისი აღელვების მიზეზი ეს იყო, იარა ამ ხოჭამ და შემხვდა მე. მე შეპირდი რომ დავეხმარებოდი აუცილებლად და ცოტა ხანში მართლაც ვიპოვე კენჭი, მაგრამ სამწუხაროდ ხოჭოს დავიწყდა მისამართის დატოვება და ბოლოს ესეთი რამე წერია, რომ თუ შეგხვდებათ აღელვებული ხოჭო, ხო გადასცეთ ესეთი წიგნი. ჩვენ სირგულება არის უამრავი ერთნაირი ნივთი და ამ ნივთებმა დაკარგეს უნიკალურობა. არა და როცა პატარა ხარ, შეიძლება აიღო ჩვეულებრივი ქვა და ის ქვა გახდეს ყველასგან გამორჩეული. ეს ნახატი რა მთელი ჩემი ტექსტი შემა ხელისგულზე დამეტიოს, ანუ ფლეშკა რომელიც უამრავს იტევს და მთელი ცხოვრების განმავლობაში თუ რამე დამწერია, შეიძლება ერთ ფლეშკაში ჩაიტიოს. ეს სხვადასხვა აპლიკაციები როგორც ცოცხალი ორგანიზმები, ხო, რაღაც იქ ცხოვრობენ, ერთმანეთთან ურთიერთობენ, ვიღაცები ერთმანეთზე ჩხუბებიან. ეს ადამიანის და ხელოვნური ინტელექტის შეხება რა, რაღაც ისეთი თეთრი ლაქა, რომელსაც თვალი აქვს, რომელსაც გვიყურებს ეს ხელოვნური ინტელექტი და ამ ხელოვნური ინტელექტის ძალიან საინტერესოა, რომ დღეს რო ეშინიათ ხელოვნური ინტელექტის, რეალურად ადამიანებს ეშინიათ ხელოვნური ინტელექტში თავისი, ანუ თავისი დესტრუქციული ისე რა ქვია, თვისებები რო არ გამოვლინდეს ამ ხელოვნური ინტელექტში, რომ რაც ჩვენ უყავით, არ ვიცი, ჭიანჭველებს, ის არ გვიქნას ხელოვნური ინტელექტი მართლაც. თუკი ადრე მშობლები არჩევდნენ წიგნებს და თამაშებს ბავშვებისთვის ისეც, რომელიც დაეხმარება მათ განვითარებაში. დღეს დადგა დრო, რომ მშობლებმა გაარჩიონ მობილური აპლიკაციები და თამაშები და შეარჩიონ ისეთი თამაშები, რომელიც ბავშვებს განვითარებაში დაეხმარება. იმიტომ შემცირდა ასაკი, რომელიც ადამიანი იწყებს თვით განათლებას. ადრე მაგალითად ამბანი რო ესწავლა ბავშვს, უნდა ყოფილიყო 6-7 წლის, გჭირდებოდა წიგნი და აუცილებლად გჭირდებოდა მასწავლებელი. დღეს თუ არის მობილური აპლიკაცია, რომელიც ამბანს ასწავლის, ანუ ხედავს მოხაზულობას, ესმის რა ასოა, სწორედ უნდა შემოხაზოს. აი მშობლის როლი აი აქ იცვლება, რომ თუ ადრე იყო სათამაშოები და წიგნები, დღეს არის აი ეს ელექტრონული სხვადასხვა აქტივობები. ეს არის ინსტრუმენტი და ჩვენზე დამოკიდებული, როგორ გამოვიყენებთ. ანუ ბავშვებს შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ინსტრუმენტის სწორად გამოყენება ასწავლოთ. ჩვენი მისია არის დავეხმაროთ ადამიანებს, რომ შეიცვალონ იქითკენ, საიდანაც თვითონ უნდა. და თუ ჩვენ ბევრ ადამიანს დავეხმარებით ცვლილებაში, მე ერთხელაც რომ მოვიხედავ, დავინახავთ, რომ მთელი ქვეყანაა შეცვლილი. ჩვენი მიზანი არ არის ფული, ჩვენი მიზანი არის იმ იდეების, რომელიც გვჯერა, იმის განხორციელება.